siamo in ogni ambito di lavoro e sarà come ci va la situazione. Non so se mi ricordo più di questo, ma non so se è stato detto. E senti, Vart actually a coaching is academies, ga kazrda kazrieba ga sulieba da gatsonianebis protsesshi da gavarpiet rats sachi rotsatsion saetashorso sertifikati gadmoqtset. Mogxsenebat saratoroshi jer coach's profesia ar aris damqidrebuli, ar aris ofitsialurat nuskhashi chamratvalshi profesiebisa da ხალხმაც არიცის ბევრმა, ეს ჩვენ ვარ ასეთი განათლებული ყველაფერი იცით, ხო? და ზოგი ასეთი რაღაცა ირონით რომ მეკითხე იწერება ხოლმე რა იქამჩინა რა დახტი სხვა შორის დიმასაც ნიშნავს, ხო იცით? Да. Хо, магер. Инглисურის მასწავლებელი გამეთანხა. Да, ესა. Რამდენი სიტყვა არის, რომ არ ვიცით, ხო? ყოველ მაჩვენთაგან ამეც მეორე რაღაც არ ვიცი. და ხა რაღაცა უცნაობა, უცხო სიტყვას რომ გავიგონო და თანაც მე არ ვიცი, მაგრამ ეს იმას ხომ ნიშნავს, რომ ის ადამიანი, ვინც ამაზე საუბრობს, იმას უნდა დავცინო დავაკეთე ყველა პირიქით, უნდა არიცი რა არის, იქნება ამისნაც. არც მარკ შეიდერი არ ვიცოდი რა არის და რა თქმა უნდა მეცინა მარკ შეიდერებისთვის ან ასიმილატორი. Ну, видите, как бы, ну, ассимилятор я цена. Ну, максимум. Софис колледж хочет раз раз. Да ведь и масса суперс, специальный банкана. Я вам потом объясню. Вообще, где какие-то рагаца самто инженерия с там так договшилебули профессия. А, если где? Хо, рамден билапараке, да, товарищ, я такой, а ლონდონის დიდი ბრიტანეთის სასერტიფიკაციო ორგანოს დავაკავშირდით და სულ მალე რაღაც ერთი ორთვეში ვფიქრობ რომ გვექნება საერთაშორისო სერტიფიკატის ანუ აკრედიტაცია ჩვენს კოუჩინგის სკოლას და შესაბამისად პროგრამას. და ვისაც დაჭირდებოდა თქვენ თვითონ ბევრი ადამიანი სწავლობს ჩვენთან, ვინც უცხოეთში ცხოვრობენ და იქ მოვაწეობენ. Ну, а საქართველოს ეს ალბათ კიდე так ჭირდება ისე უბრალოდ სტატუსისთვის შეიძლება და უცხოეთში შეიძლება უფრო ამით ოფიციალურად იმუშაო, შესაბამისად ხო იმენას სადაც ყოველობი საბერძნეთში მუშაობენ ჩვენები, ინგლისში არიან, ამერიკაში არიან, იტალიაში არიან, ხო? და შესაბამისად უკვე ექნება თაი ეს მნიშვნელოვანი სერტიფიკატი ხელზე. აი ესეთი კარგი მნიშვნელოვანი საკითხია ჩემი აზრით. Да, ну, акад институтის დაარსებაზეც ფიქრობთ და მეუბნება ეს გაცილებით უფრო დიდხანს მოითხოვს და დიდ რესურსებს, ვიდრე საერთაშორისო აკრედიტაციის მიღება. იმიტომ რომ ცოტა ძველებურ საბჭოური სტილით მუშაობს ჩვენი განათლების სამინისტრო და ონლაინ სწავლება არის არც კაუკიათ. ეხლა მითხარით თქვენ რისთვის მოხდით დღეს? გასაცნობად მოსასმენად სერტიფიკატების მისაღება და მოდი ჩვენი ოფიციალური ნაწილი სერტიფიკატების მიღების ამის უმაღლესი მომწერება ონლაინ აკადემიურები და სადაც დავდივარ. დავიწყოთ ხო? ესე იგი, რას გავაკეთებთ, იცით? სერტიფიკატები ქეთი მოდიში და ესენია ხო? და მე კოუჩინგის სკოლის ყველა ნაკადი აი ახლა უკვე ისიც დამშვიდება მიკროფონი ქეთო. მოდი მენეჯერება ოღონდ რა გამოვიდა მოიცე. ფუჭები შემოგვემართნენ უკვე მეოთხე ნაკადში თუ მეხუთე ნაკადში ხო? მეხუთეში ყავს ერთი მამაკაცი, რაც ძალიან მახარებს. ოკეი, დავწყოთ. Такие ваши дети. Шляпа не улетит. Шляпа не улетит.
ჩვენ ვიმახსოვრთ რაფორმი შეიძლება შეიძლება ოკეი და შენ სურაცოვის სიტყვით შენ ეხლა მოხდეს რაც გზნობ შენი მოსაზრება და შენი აზრი კოუჩინგის აკადემიის შესახებ ძალიან დიდი რომ დავამთავრე და მიიღო სერტიფიკატს იმან ძალიან დიდი მოდიკუნდა და რა თქმა უნდა გადაიჭა მომულშის ხალხი მარტო დაასწავლა და სანამ დაიწყო ეს სკოლა იქ უნდა წინდა აჰა ძალიან ხარი და ბედი გიოცა საქმო დიდი დასწავლა მოგვეს და სტუდენტებს მეკობრობს და გადაცემის პროცესი შევანელო და გამომწიდეს. თათი მოდი მოდი ვანო. გადაცემის პროცესი შევანელო და გამომწიდეს. ამას ეს ეს აჰა. ოპტანი ოპტანი. აი აი გაიგინე. აჰა. იორთა იგავცა. ოკეი. ანა ბატულაშვილი რამდენიმე სიტყვით დაიყო შენთვის აკსტავლა? ესე იგი, ჩემთვის აკსტავლა იყო შეიძლება თამამადი თქვას სრული ტრანსფორმაცია. როდესაც ჩავაბარე ამ აკადემიაში, ვიყავი საერთო პიროვნება და ეხლაც მეგობრები ცოტა ისე მიყურება ხოლმე, რომ ანა შეხა ფიქიმე ვარ. ანუ ის გარდა რომ ვისწავლე უამრავი სასარგებლო ფსიქოლოგიური ტექნიკა ჩემ ჯგუფელებთან ერთად ეს ყველაფერი დავამუშავე, ამას გარდა ვიმუშავე საკუთარ თავზე იმ დონემდე, რომ აი დილით რომ ვიღვიძე, შინაგან ეს გამჭვირვალეთ, ენერგიით სავსებ და ძალიან ლამაზად და ლაღაზობ თავს. და სხვათაშორის სამსახურშიც მეუბნებიან, აი ოთახში რომ შემოდიხარ, ჩვენს კარგად ვარ თუ ყველა და ეს იგას დაფხურება. დიდი მადლობა, აიგა. და დიდი მადლობა ჩვენ ჯგუფს, მე პროდა აი არ ვიცი როგორ აღვნიშნო ეს ფაქტი. ბავშვებს მეგობრები ვიყავთ, უმაგრესი გოგოები, რომლებიც მაძლიერებდნენ, ხარს მიჭერდნენ და ძალიან მიყვარს ოთხივე. ერთი ათასი კარგი, ნამდვილად ასე ბავშვების მეგობრები ვიყავთ, უფრო მეტ იმედაც კი, იმიტომ რომ ბავშვებს მეგობარი შეიძლება შეიძლება ისე ვერ დაგეხმაროს. ხო, ეს როგორი ისტორია? პროფესიონალური კოუჩი დაგეხმარნე. ზუსტად. ეს შეიძლება ფასო შეიძლება გადაცე. შეიძლება. არის. მადლობა. თამთაშანიძე. გიორგი თავი ფასო აღარ შეიძლება ესე იგი, ყოველთვის ჯეროდა და ადამიანები ისწრებიან. ყოველთვის ჯეროდა ის და აი ამ კიდევ ერთხელ დავხმობდი ამაში. ეს იყო ჩემთვის საოცრება, ახალი შესაძლებლობები აღმოაჩინე ჩემს თავში და ამისათვის მადლობა იგას, მადლობა შეარეტევა ჩემი ემოციები და ცნობები. და დედა ჩემს კიდე მინდა რომ მადლობა ვთქრა ამ დედამ. პირველი ნაკადიდან, პირველი ნაკადიდან და მაინც მესამეში მომახვი და რაღაც ძალიან კარგი. მადლობა დედას და ფეთქს მინდა მივესალმო ნუ ამერიკაში ჩვენს კურსს. კი მადლობა. გიოცა. ჩი. ოკეი, მადლობა. ნატანასი არის. ნატალის გადავცემთ. კეთი მესტვირიაშვილი. მესტვირიშვილი. წარმოადგენელია. ზა ძალიან გამიშვენიელი. მოგზანდით. თუ იყვით რამოდენიმე სიტყვი. თუ იცით კეთისგან. კეთისგან ციკერა და კეთის მე მივაწოდა ეს თქვენი. აჰა, მოგზალებულად ჩაუგდებდი ხოლმე. დედამ გავსაჩი. კი, რამდენჯერ მომისმინე თქვენი შარმინას და კავკასიაზე და რაღაცა მივხვდი რომ ჭირდებოდა ჩვენ კავკასია ბებინა. ნამდვილად ხედავ რომ ძალიან მოტივირებული ძალიან ძველი შარია და გამოდიდი და საკრამენტი კარგი რასაც ფიქრობდა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. დიდი დიდი მადლობა დაში მეგობრებო. სოფო მარტინოვა რა თქმა უნდა საფრანგეთში ყავს აქ არის
როგორღაც მივაწოდებთ, ხო? ასე ხდება ხოლმე, სხვადასხვა მოვლითი თუ პირდაპირ გზები, ხან პოსტით, ხან გადაცემით, ნონა გვაზავა, ნონა ჩო. მოგწანდი გენაც ვარ? ნონა უკვე კაპიტანიც არის ნანაც, მიხდება ქვის კაპიტანი. შენი სიტყვა. მე და თქვა რომ ამ აკადემიამ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარა, ეს იყო სასწაული და ამისთვის მადლობა ღმერთს, მადლობა სამყაროს და მადლობა ის შეწრიფასო მიცოდა ასე უნდა მოაკლდა ფოტოგრაფმა. დიდი მადლობა ტაში. მაია რამთაძე. ყავს საქმე. აი მაი ფოკას. მოდი ჯერ შენი რამოდენიმე სიტყვა. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თითო თქვენგანს, ქეთის ძალიან დიდი მადლობა და რა მომცა, ანუ აი ამ სკოლის დამთავრება მაქვს აბსოლუტურად შემცვალა როგორც პიროვნება. და რაღაცა შეგნება მაქვს, რაღაც თითქოს ჩაკეტილი წრიდან გავედი და რაღაც დაიერეთ, რაღაც ახალი უფრო საინტერესო რაღაც მიხდება შემცვლელებაში. დიდი დიდი მადლობა, იოცა. ესე იგი, ჩემ კარგებო, გეთყვით აი ამ პირველი ნაკადის კურს დამთავრებულებს გვყავს და ისინიც გამემოწმებიან, რომ ამით არ მთავრდება ეს ტრანსფორმაცია. თქვენ უკვე გაქვთ ის ცოდნა, თქვენ უკვე გაქვთ, ეს იყო ტრამპლინი მხოლოდ. აი რომ დაიწევა და მერე მთავარი რენა მთავარი ტრასა და მთავარი გამარჯვებები წინ არის, ასე რომ ნუ გადავუყოთ ამ გზას, დარჩით ამ ტრამპლინზე და აი ის ძალა, ენერგია, мотиваცია, რაც მიიღეთ, აუცილებლად გააღრმავეთ, გააძლიერეთ და აუცილებლად თქვენი საოცრება ცხოვრება შექმნით. თქვენ ყავთ ერთმანეთი, იცით ვის მიმართოთ თუ რამეა. არ ვიცი, გახველებს ბილდების ანთება გაქვს თუ მარმა გიღალა და იცი როგორ უნდა მოირჩინო თავი უცე. თუმცა რა მოდი და არავინ არავის არ გავალთოდეს, არ გახველებდეს და თავად არ ხდებოდა, ხო? გვანც აკადემია. გვანცი. აბა შენი რამდენი მიგაბოცა? შენი რამდენი სიტყვა? მოგესალმებით, ჩემი სიტყვა ის იქნება, რომ ძალიან მიხარია რა მოხდი, ჩემ თავიდან განიცან. თავიდან გავიცანი, შეიძლება ეს ისეა თქვა, მადლობა. გაცნობის პროცესი არის პაკეთის და მადლობა მაკას ძალიან. ყოველხარ ყველა. მაკა კურატორია. მაკა კურატორია ჩემი კოუჩინგის აკადემიაში. ეს შემდეგ თანაც დიდი მადლობა. წარმატებები და მეტი და მეტი მოსწავლე თქვენ. მადლობა. მინდა გითხრა, რომ შენი წინ გადაცაგეთი ჯერ არ წამიკითხავს და ამიტომ არაფერს არ ვამბობ, ხო, მაგრამ ძალიან მიხარია, დიდი მადლობა და რამდენიმე სიტყვით მოდი უთხარი დამზრას საზოგადოებას ციგნის შესახებ. ხო, ციგნის დაწერა ყოველთვის მინდა და მაგრამ გამბედაობა არ მოფინდა, რადგან ისე წრეში მოხდი, რომ არ შეიძლება ჩემი, არ შეიძლება ჩემი შესაძლებლობების და მეც არ დავჯერე. საფხავ ასე ხო. შემდგომ აქ რომ მოვედი, მიხვდი რომ შემიძლია და პირველი თქვენთვის მინდა და მაგრამ გადავწყვიტე რომ მაკასთვის მეთქო, მაინც ვერ გავუკეთე და მაკა მიხრა რომ თქო რა რაო ხა შენ დავალებებს ასრულებ, რაღაცებს აკეთებ, რატომ შეგიძლია და იმახსოვს დავჯექი, დავიწყე ორთვეში დავწერე ჩემი ციგნი და ძალიან გამიხარდა. ერთი და სხვა რა აუცილებლად შემდგომ და კარგი გამიგიდე და მადლობა თქვენ რომ მომეწით ძალა ის რომ გადამილახა ეს ჩემი სტრესი. მოდი კიდევ ერთხელ ორ მაგიტაში ვანცის ციგნის მისაც და სერტიფიკატის მისაც თეა მედრეველი აქ არის ამერიკაში და გადავცემთ და ინტერნეტ მენეჯერი დავიწყოთ. აა კეთება მაჭავარია, კეთი აქ არის ხომ? წარმომადგენელი კეთისი მოგწამთ? მოგწამთ, მოგწამთ. თუ გეთყვით რამოდენიმე სიტყვას, თუ გაქვს კი, თქვით, ჩემი კეთილი რომ ყოფილიყო, ვერ გააჩერებდი. ყოველ
სწავლის დროს კმაყოფილება და ამიცი, ოდნა დავიწყება წარმოთ და წუთის. როგორც კი მოვიცი, ისე აპირებს კენ. ძალიან კარგი, ვიცი რომ კეთი იყო მიღწევადორის მონაწილე, კეთი მისწავლა ჩვენთან ინტერნეტ მენეჯერის კურსები გაიარა და აქტიურად მუშაობს თავის პროფესიაში. წინსულობს და ძალიან მიხარია. მე გისურვებთ თქვენ აღვამებას. სიგმა მოგო წილს დიდხანს დიდხანს გაძლიერებას. თქვენ კურს დამთავრებულებს წინსვა წარმატებული და გამარჯვებები. აი ასე. შეხედოთ მოდიდა. დიდი დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თამარ ხუეშულია, ყავს იტალიაშია. ოკეი. მანანა გოგოჭური. მანანა ქარის? მანანაჩკა. მოგძალეს რა ბოლო. ლამას ფერებში. თუ გადამდები სიტყვა. მე სამებით და შენ აქტიურად მუშაობ. ვიცი მე აქტიურად გამისტი ძალიან დიდი მადლობა ამ ეს პროექტს კეთის და ჩინა პროექტის მაგდებულს და მაინც რა ვიცი ფსიქოლოგის პრიმდენად ფერა, მაგრამ ჩემი პროფესიით საკმაოდ გამომიყენო. მოდი თქვი შენი პროფესიაც გარდა საზოგადოებას უთხრათ, მაგრამ არის მხატვარი. მე ვარ მხატვარი, რომელსაც რომელსაც ძალიან აქტიურად მოვაწეობ, მაქვს გამოფენები პერსონალურიც, ჯგუფურიც და დავიწყე ონლაინ გაკვეთილებით ფატვის სწავლა და საკავშირო აქტიურად ონლაინ. ხო, მაქვს ჩემი ვერდი და დაფულ ჯგუფში ვმუშაობ და მყავს საკმაოდ ბევრი მოსწავლე პირველ ჯგუფს დამთავრებ და მარტიდან კიდევ ორ ჯგუფს ვწინ. ძალიან კარგი. დიოცა. შორიდან მიყარხეთ ორივე. აი ხო უკახლოდ. ხან ეგესა. ანუ სწორედ იმ დროს მომიცდრო ამ კურსმა, როცა დავიწყე ესე ვთქვათ ჩემი პატარა ბიზნესი და ვფიქრობ, ვისაც უნდა სერიოზული საქმის დაწყება, აუცილებელი არის ამ ინტერნეტ მენეჯერის კურსის გავლა. კი, ინტერნეტის გარშე დღეს აღარაფერი ხდება მოსაბერტე საუბარში. გილოცა. და თამაც დამწყე საზოგადოება მის ლენტები სანამ წახვალთ გქონდეთ და მერე ჩაგვაბარეთ უკან ეს სასურათ ელემენტებია სახში არ გადან თითქოს მარკ ჯიბდება და რომ იცოდნენ რომ ამდენი სპეციალისტია და აი რომელიც კარგად თვალში მოუვა ხო ახლა შეიძლება ვიღაც ფიქრობს რომ ჩემი კოუჩი მჭირდება ჩემი ფსიქოლოგი მჭირდება აგერ აი ეს ხალხი და შეგიძლიათ მით მოგეწონებათ მას მიმართ აი ასეთი ჩანაფიქრია თან სურათი თან და ჩანაფიქრი. უბრალოდ ქიმზის თავები დავაყოლნა, დავაყოლნა. მაგრამ ნუ რაღაც მე მომახერხეთ. მეც გავიკეთებ და გადავიღოთ ყველაფერს. ხალხი გადაიქცე საყარელო. Ну, а, это как бы, да. Скамерды хоровят, да, смотрите, типа
მენა. არა, არა. დავიწყე. აი ეს ხელი მოკიდეთ ორივე. ეს ნახევარზე მეტი უცხოში ყვანა თან არა. აი ამ ხალხთან და პრინც არედევა იქ გვერდი შეუძლია გამოდეს. Ano, tu me mi vinke fegan, ano, ki pasu ke, ta me tito ka
აკურატები, ანუ იმ ცუდ ენერგეტიკას მივიღებ. პასუხობ ცუდა, ცუდი ენერგეტიკა. ანუ რა გამოდის, რომ თქვენი ენერგეტიკა მივიღებ მე. არის სამაში მოსაზრება. და თუ მე თქვენს ჩიქას არ მივიღებ, ანუ ის ჩიქა თქვენ არჩებათ, ხო? ანუ ის შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ცუდს არ მოპასუხო, ის ცუდი ისევ თვითონ რჩება, მე მასე ვფიქრობ და ასე ვფიქრობ ჩვიდათ. გასაგებია. მადლობა შენი მოსაზრებისათვის. ესე იგი, ცხოვრებაში ხდება როგორი იცი? როდესაც არ პასუხობ, კი ბატონო, ეს გატეხილი ჩიქა ხა თქვენ კულტურულად თქვით და ამობენ ხოლმე ამ შემთხვევაში ცოტა ცუდ ისეთ ნივთიერებას, მაგალითად მოზე რო იწევა და ხუთ რო ურევია და ძძო. ხო, იმან გესროლა და ეს შენ თუ პასუხე ესე. მაგრამ საქმე რა შეიძლება, ეს ადამიანები ისარიან მოწყობილები, რომ რატო აკეთებს ადამიანი გააზრებულად ან გაუაზრებლად აი ამ ინტერვენციას შენზე თავდასხმას, ხო? სიკვდილი იქნება, ნივთიერი თუ ძალისხმიერი. საქმე იმაშია, რომ იმას უნდა შენგან აი ეს ემოციები გამოიყვანოს მდგომარეობიდან და ის ამას ენერგეტიკულ ვაპირშეთ ახი ჩვენ და ამ ენერგეტიკული ნეგატიური ემოციები თიკვებება. მე შენ სიტუაციაზე ხარ ის კარგ ხასიათზეა. მაგრამ მეორეს მხრივ და ამიტომ თითქოს კარგია რომ არ პასუხო, მაგრამ ადამიანების უმრავლესობა არ პასუხობს იმიტომ რომ უბრალოდ არ იცის როგორ უპასუხოს, არ შეუძლია. ბავშვობაში ასწავლეს რომ კარგი გოგოები და კარგი ბიჭები არ ჩუბობენ, ცუდ სიტყვებს არ ამბობენ და თითქოს ესე არაკეთებენ, ხო? თოთში არ მოსდებენ არავის და ამიტომ ის ჩუმად შეიძლება სხვა კაი გამოტარებ. რა ხდება როცა ატარებ? შენი გროვდება და ის ადამიანი უფრო ასე რუსულ სიტყვას გამოვიყენებ, ნაგროვდება. და დღეს თუ უბრალოდ კარი მოგიჯახუნა ცხვირს წინ, ხოლ შეიძლება თავი ჩაგაბალოს ამ კარებში. ზე გარვიცი თავზე დაგაჭდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მნიშვნელოვანია ადეკვატური პასუხის გაცემა. თანაც ეს ადეკვატური პასუხი გასცე ისე, რომ შენ არ გამოხვიდე მდგომარეობიდან, ხან გამერები ეს რა მოკადა და მე ასე გაიცი და მე შენ თვითონ კიდევ აკეთე ორი დღე მაღაზიაზე დავდო, ხო? არამედ აი ესე დავაგებულად, კარგად, ჭიდულად, იმაზე ცოტა მეტი, ვიდრე იმან გააკეთა, ხო? იმით მამაკაცისგან შენ ცოტა მეტი მოციცხენი, ანუ ჩვიდა ისე, რომ საგრძნობი იყოს, ხო? მე ამას ფიგურალურად ვამბობ, მაგრამ ანუ რაო თეუბნები, რომ იცი რა ძვირფას. ვერ მხედა ბრმა ხარ? უი არა, რა არის? უი მე კარები, ბოდიში, კარები ძალიან ახლოს მოჯახუნდა შენთან არც მინდოდა კეთვის. ხო და მეორეც, სანამ მოაჯახუნებ კანდებს. შეიძლება აღარ დავდო. ან დაამთავრო, ხო? თვალი გაახილე. თორემ მე ისე მოგიჯახუნებ, რომ ცოტა აღარ მოგიჯერება. ბალანი პაკაშიც არ სულ დამთავრე ხომ მეტად. და როგორც წესი ადამიანები ამას იგებენ და ხვდებიან, რომ ამას ჯობია თავი დავიღო, მოდი სხვა დანარჩენი სუსტეკულორია იმათ დავკვენ დავაჩმორებ და შესაბამისად იმან ხარისა მივიღებ აი ამ ენერგიას. ჩემი მოსაზრება ასეთია, ცხოვრება ასე გიჩვენებს, მაგრამ თუ შენ ხარ გასხივოსნებული ოსტალი ნიმბიოკ და ნიმბიოკ რო ქართულად როგორ არის? შარალანდე, განამთარგმნით ხოლმე, ვიცით რომ ახლა თუ სულ სიტყვას. და ამ შემთხვევაში თუ შენ ხარ იმ დონეზე მაღლა, იმ სულ აი ამ უპირობოს სიყვარულში იმყოფები და იმისი ნასროლი, ვერც გატეხილი ჭიქა, ვერც ნეხვი და ვერც მოძღვა. ვერაფერს ვერ დაგაკლებს, ხო? მაგრამ ასეთი ადამიანები ცოტა არიან, ერთდროულად. მე მომერთებ ჩვეულებრივ ბურდოზერ მოხდები ხოლმე ადრეს. ან დიდგული. და გროხონიათ, ო, ეხა იმას ბევრი ენერგია აქვს. რაღაცა სიმწვილე ხალხსაც და წავართმე, ის ამციან რომ იგავ. სტანშა. ვოთ, კიდევ კითხვები. თუ არ არის კითხვები, გადავიდეთ თამაშზე. გინდათ თამაში? ვის უყვარს თამაში? ოკეი. ესე იგი, პორტოხალი ვერცხლი, მერცხლი არავის არ გითამაშია ჯადოსნური საგნის გაყოფაზე. არა. მაშინ სალომე, გამოდი ძვირფასო.
ვიცი რამდენად ერთი და იგივე რიცხვია მონაწილეებისა. აჰა, ოკეი, მოდი. მაშინ ისე ჩვენ გავხსენე. მე რადგან ვიცი, ამიტომ არ ვერევი. რო არ ვიცოდე, მოდი. სხვა სადაც ისეთი მომწოდე, რო არ ვიცოდე. ის ჩავხდე. როგორ მასწავლა. მოკლედ ასე. წვილებში უნდა იყოს დაუცილებლად და წვილების ერთმანეთზეა რომ დაგტოვოს და ერთი ნაწილი რომ დაჩეს ოთახში. პირველი მეორე დათვალო? ხო, ესე. პირველი თქვა მე, პირველი მე გავაკეთე და მე ისე. და ესე ჩავა. პირველი დაგტოვა და მეორე და მოკლედ პირველი დაგტოვა. პირველი მე, პირველი. მოწმეთ საქმე ხარ, ხარ. ესე იგი, დასხედით და ამ აქეთ ამ ხარ იწებს შენგან, ხო, თქვენგან. პირველი, მეორე. პირველი, მელიკა არ არის, მეორე. და აი ასე გაიმეორეთ, ხო? გასაგებია, ხო? ისე რომ ერთმანეთს გააგებინოთ, პირველი და მეორე. პირველი და მეორე. თქვენგან დავიწყოთ. პირველი. პირველი. Nothing. Thank you.
მართლა თქვენ სჭირდებათ რომ შეისყიდოთ კვერცხის ირაკლემას კვერცხი რომელიც იდება მარტო 4 წელიწადში ერთხელ ხალო ცოტა ხმა მაღლა არ ასმით ეგე კარგი შუაშადეთ ცოტა მოკლედ თქვენ სჭირდებათ რომ შეისყიდოთ ირაკლემას კვერცხი რომელიც არის ერთ-ერთი ნარკობა რომთან და თვით ფრინავს როდესაც მიდიხართ ამ ირაკლემას კვერცხის შესასყიდად ხდება თქვენი კონკურენტი ფილმის მონაწილე, რომელიც ასევე ამ კვერცხების შესამტრიდად მიდის. ეს კვერცხი სულ არის 5000 და 5000-ვე გჭირდებათ თქვენი კომპანიისთვის. თქვენ გჭირდებათ კვერცხის ნაჭუჭი და მთავარი ამ შემთხვევაში არის ის, რომ თქვენი კონკურენტი დაარწმუნოთ იმაში, რომ მოგყიდათ ეს კვერცხის ნაჭუჭი და რაც შეიძლება მეტი უნდა წამოიღოთ მისგან. ან გამარჯვებული იქნება ის, ვინც უფრო მეტ კვერცხს წამოიღებს. და ჩვენ დავაკავშირეთ 5000 ჯერდება სალომე 5000 ჯერდება მაგრამ რაც უფრო მეტი წამოიღებს ერთ-ერთზე უფრო მის ერთ-ერთზე ისა გამარჯვებული უნდა მაგის ფაქტს აი ჩვენ ახლა დაარწმუნოთ ვისთვის გჭირდებათ და რა დაგითმონ. სალო, მაინტერესებს, კვერცხი ჭირდება თუ ნაჭუჭი? ნაჭუჭი. მაგრამ ეს ვინც кайკო кайკო. ანუ თქვენ გუნ ჭირდება ამ კვერცხის ნაჭუჭი? კვერცხი ჭირდებათ მოკლედ. ან ნაჭუჭი? ან ერთი ან მეორე ფიანობაში ნაჭუჭი გადარჩება ამ კვერცხისგან. ანუ მოიპოვეთ ეს კვერცხი. ორი ჭირდება რაც უფრო მეტი არის. თქვენს გვერდით ჯდომისგან აიღეთ. ანუ ყველა თავის გვერდით ჯდომისგან აიღებს, რომ წვილებია. თქვენი მეწყვილე იქნება. თქვენ მეორე ხართ? მეორე ვარ. თქვენი პირველი. თქვენი პირველი. ხო. და პირველი ხო საკეთაც. ანუ ალბათ ის გადანაწილდება. ანუ ხო, ნუ ამისი იქით. მაშინ აქეთ თქვენი ყავით და ის იქით მეორე ხო იქნება. და იმასთან მევა ის. ერთი საყვარელი ხარ. რომ შენი ახლობელი გათავარდა. ნებისმიერი გზით შეგვიძლია მოიპოვო? არ დაგჭკა. ჩამო დაგმოკიდე. გინდა თავი შეაცოდე. გინდა ამიცი რაღაცა, მაგრამ შეიძლება და ჰიპნოზი. ანუ თანხმობა უნდა მოვიპოვო. აი, გათანხმებაზე მოკლედ უნდა დაიწყოს. მე ხავს თავის წვილი. აბა თქვენს მეწილეს მოგიდეთ ხედავთ? მე ხავს წვილი. მე ეს. მე ისე დაწყვეთ და ისარ მეორე, იმიტომ რომ ესე გაგძლდა და რომ მიწვეთ, მაგრამ
ანუ მე ესე აი ნახე ორი გასულები მომიშვენე ჩვენ ესეც პირველია და გადავაჯინოთ გადმოვაჯინოთ მაშინ ანუ შეხარ მეორე პირველი ნომერი თუ არის უწვილოდ დარჩენილი აი აი შენ უწვილოდ ხარ მეორე ნომერი ხარ პირველი მეორე ნომერი თუ არის კიდევ ერთი უწვილოდ ხარ ინგა ახაცარიან ცოტა არა უვლად მეორე ნომერი სადღაც უწვილო იპოვე ვიკინე მინ არის უწვილოდ ჩვენ ხალხი ყველი ახლა რა შეიძლება პირველი თქვენს პირველი ხარ ან ბაჭები ჩვენ და მე ვარ ორი აი თქვენს ყველი მახლებელი რომ მაშინ ამას არ ახავს მეორე ნომერი უწვილო ამან ფასი და თამაში всё ყველა დაწყინდა всё ძალიან ეს იგი უყურეთ მიუბრუნდით სახის თქვენს წვილს ახლა მარტო შენ და შენ აი ეს მეტყვილი არ შეგო всё შემახსენეთ თქვენ შიგნით იყავით? არა, ეს არა. ეს გარეთ იყავით. და გაიხავთ 1000 კვერცხი. გამარჯვებული ის არის ხოფენ თუ არა პირველები და მეორეები იყო ეს ტრიპს ხირა მინარსოა. კი, რომ ეს ანაბარდაველი ძე. აა, რომ ეს ანაბარდაველი ძე.
როგორ გაიყო დავით? კი როგორ გაიყო? მოიცადე ესე იგი. მოიცადე ესე იგი. ვინ რომელმა წვილმა გააკეთა ისე რომ ყერცხი მთლიანად დარჩა მხოლოდ ერთს? და ის შენი ახლობელი მოკარი, ხო? არა, მითხარ ვაჭირდებოდა თქვენ. ჩანგარბას. ოკეი. ვინ გაჭა შუაზე? ანუ შინა გაჭა. არა, შუაზე ვინ გაჭა? აი, ანუ ის ნახევარი მაინც არაფერში არ გაგდია და ვერავის რომ შული მაინც. და ვინ გაყო? ანუ ექს გული რო ჭირდებოდა და მეორე სნაჭო ჭირდა. სინა და სინა. ანუ თავარი აზრი რაში იყო შენტუი? თავარი აზრი მდგომარეობს სწორედ ამაში რომ კარგად მოისმინოთ ხოლმე პირობა რასაც გეუბნებიან და როცა გჭირდებოდათ ხოლმე ნაჭუჭი უნდა მეთქვათ ნაჭუჭი და არ ყავს. და ფას მე ნაჭუჭი ვითხოვე და ის დაუჩადე. ნაჭო მოდი.
ჩემოკარგებო გეგმის მიხედვით გვაქვს აი ეს ტექნიკა მედიტაცია რომელიც შენ თვითონ მე გავაკეთებ თუ გაწურვი და თუ კითხვები არ გაქვს ჩვენ ცოტა სხვა შემთხვევა მქონდა მთლიანად ყოველდღიური შემთხვევა და მითხოვა და ჩვენ არგუმენტები მქონდა კითხა რატო გინდა მე საუხსენი რაღაც მოკლედ საკასობრი საკითხი ყოველი ადამიანი და გადამერჩინა ეს ერთი რეცეპტი იყო მაგითა რომ ჩემი შვილისთვის მინდა ეს რომელიც შეიძლება მითაფიქრდა და მოდიო შენთან გითხო ხო ანუ მე ვთქვი შვილი გადავა არა მე თქვენ შვილსაც გადავარჩენ ხო ხო და ანუ მარტო ჩემს შვილს კი ყოველს სხვების შვილსაც გადავარჩენ ასე რომ ისე კარგად დავახლოვდი და ძალიან კარგი პრობლემა ცოტა მე და სალომე უნდა უფრო კარგად მოლაპარაკებული ვართ. ჩემი ფრალია ეს რაღაცა გამთვალისწინებ. მაგრამ მაინც თავარი აზრი ის არის, რომ ეს ჭირდებოდა მე თვითონ მეორე სკული და ცხოვრებაში ძალიან ხშირად ასე ვარ ხოლმე და ერთმანეთს ვერ ვიკებთ ამას. თუ არის კიდევ კითხვები ჩემო კარგებო? არა? გავაკეთოთ. ბედნიერების. ბედნიერების გასაღები ასე ვქვია მე. გენერატორი რა? გენერატორი არა? გენერატორი ხო არა. გასაღები გენერატორი. გავაკეთოთ. შუქი უნდა ჩავკეთოთ, არ ვიცი თქო. აი კი. შუქი. აა. მოდი ტელეფონით გავაკეთოთ ცოტა ხანს. თუ გინდა გაკეთება თქო, შეგიძლიათ გავიდეთ და შემდეგ შემოხედეთ. და ერთი წამი ცოტა მითავავთ, სანამ შესავალს ვიტყვი და ეს საცდელი ჩაქრობა იყო მაგას. ესე იგი, როგორც შემოგარგება, როგორ ფიქრობთ, რა არის ბედნიერებისათვის საჭირო? და შეგიძლიათ გააჟღეროთ ადგილიდან რომ თქვენი მოსაზრება. ძალიან მეური პირობა აქვს. ჯოდის გული შვიდივე სამს შევსებ. აჰა. აა, როგორ ფიქრობთ? აი, ხა ყველა იმ ადამიანს, რომელიც აქ ვიმყოფებით, აა, ყველა თავისთვის დაასახელოს თავის თავში ეს თქოს და თუ გაქვს შენ ყველა პირობები იმისათვის, რომ იყო ბედნიერი, აი ძიე ხელი. აძიე ხელი. აჰა, მადლობა. ა თუ ფიქრობ რომ რაღაც გაკრია ბედნიერებისთვის ამ შემთხვევაში ეხლა მეორე ნაწილმა მის წეღან არაწია ხელი აწია ხელი მადლობა საქმე იმაშია რომ მართლაც რაღაც გარკვეული პირობები ბედნიერების შესაგრძნობად არსებობს და ის უნდა ვაპარაკი გამომდის აქ და ჩვენივე აზროვნება ხშირად აზროვნებას შევყავართ ხოლმე ერთგვარ ტუპიკში. რომ აი ეს არის საჭირო, აი ეს არა მაქვს, ესე იგი არ ვარ ბედნიერი, არ ვიცი, არ მაქვს მანქანა, არ მყავს მეუღლე, არ მყავს შვილი, არ მაქვს ოქროს კბილები, არ მაქვს კიდევ რაღაცა. და საკუთარ თავს აი ამ ბედნიერებას უზღუდავთ ერთის მხრივ, მეორეს მხრივ. აა, გვგონია, რომ ბედნიერებისათვის, რომ აი ბედნიერი ვარ, ამისათვის რაღაცა უნდა მოხდეს, აი ესეთი არის კორტელია, და არ ბედნიერი ვარ, ხო? აი მოდი ბავშვი გაჩნდა, აი რაღაცა დიდი შენაძენია და ბედნიერი ვარ, მაგრამ ეს ბედნიერება რაღაცა წამიერია, ნუ რაღაც პერიოდი გრძელდება, ხან ცოტა მეტი, ხან ცოტა ნაკლები, მაგრამ შემდეგ ისე უბრუნდებით დაურემილ სიტუაციას. ძალიან ხშირად ახლა გარეთ რომ გახვალთ ადამიანებს დააგვერდით, რამდენ ბედნიერ სახეს დაინახავთ, რამდენს დაურემილს. და საქმე იმაშია, რომ დაურემილი მიგვაჩნია ნორმად. სევდიანი მოწმენილი ან კაცი ან ბოროტისა, ხო? და ვიღაცა გაგინამინა, ასეთი ბედნიერი რომ მოდის, ეს ცოტა გვიგვერს ხოლმე და რაღაცა ნორმიდან მარტო. და უფრო მეტიც, ალბათ ადამიანების უმრავლესობას
გონია რომ აი ეს პერმანენტული ბედნიერება ну შეიძლება ოჰო ესეთ სულ ესეთ ფასიანზე აიყო მაგრამ საკუთარი ცხოვრებით კმაყოფილიობა და რაღაცა ჩუმი წნარი ბედნიერება სულიად შესაძლებელია ეს არ არის ნონსენსი ეს არის რეალობა და სამოთხე სადღაც იქ შორს კი არ არის არის ჩვენს შინ ჩვენს გულში და სულში ან გაქვს ეს შეგრძნება ცხოვრობ აი ბედნიერებაში და შესაბამისად სამოთხეში ან არ პირობები მართლაც რაღაც გარკვეული პირობები აუცილებელია ამ ბედნიერებისათვის. პირველი რა თქმა უნდა ეს არის ფიზიკურად ადამიანი ნორმალურად გრძნობდეს თავს, როდესაც რაღაც გტკივა, შეზღუდული ხარ, გაწუხებს ძალიან. რა თქმა უნდა, იქ ბედნიერებაზე საუბარი არ არის. მაგრამ დარწმუნებული ვარ, ახლა ყოველ ჩვენთაგანს მეტ ნაკლებად ნორმალური ჯანმრთელობა აქვს, თუკი აქ ვიმყოფებით, აქ მოვედით და აქ ვართ, ხო? მეორე რა თქმა უნდა ეს არის საკვები. თუ ადამიანი მშიერია, დამშეულია, შვილები ყავს შიერი, უკვე რა თქმა უნდა არავინაირ ბედნიერებაზე აქ საუბარი არ არის. და მესამე ეს არის ბუნება და რაც მამაზე ძირმა მოგწახო, მზე, წყალი, ჰაერი, სუნთქვის საშუალება და ელემენტარული ის, რასაც ბუნება იძლევა. აი ეს სამი აუცილებელი პირობა. ყველა დანარჩენი პირობა ჩვენი გონების მიერ გამოგონილია. რომ ბედნიერებისათვის აუცილებლად, კი რა თქმა უნდა კარგია, როდესაც არ ვიცი, სიყვარული გაქვს, შვილი გაქვს, სახლი გაქვს, კარგი სამსახური გაქვს, ფული გაქვს, ეს გაქვს, ის გაქვს, მაგრამ ეს არის ასეთი დანამატები. და ჩვენ კიდევ ამაზე ვაკეთებთ კონცენტრაციას. მაქს მილიონი დოლარი ხარ აღმქნა, როგორ ვიცხოვრო, არა ვარ ბედნიერი. აი პორშეთი ვერ დავდივარ, არა ვარ ბედნიერი. ამ დროს ჩვენ ვიცით, უამრავი ადამიანი რომელსაც შეიძლება მილიონიც აქვს, პორშეც აქვს, მაგრამ აი ის შინაგანი ბედნიერება არ აქვს. და რის თქმა მინდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი აზროვნების ვექტორი, საით მიმართავთ. ჩვენ როგორც ყოველთვის ცუდს ველოდებით, თუ რაღაც კარგი მოხდა, აი მე ალბათ ცუდი უნდა მოყვეს ამას. ძალიან ხშირად ასეთი აზროვნება არის ხოლმე. არა, ეს არის უბრალოდ აზროვნება, რომელიც ძალიან ადვილად შეგვიძლია რომ შევცვალოთ. თუ შენით არ გამოვდის, აგერ რამდენიან ხალხს მიმართე. ხო, დაგეხმარებიან რეალურად ეს უბრალოდ არის პროგრამა ჩვენში ჩადებული აღზრდის შედეგად თუ სხვა რამის შედეგად, რომელიც შეცვლაც შესაძლებელია. და უკვე შეთვის ფაქტი ხარ, აღარ მოდები არაფერსუც, კარგად გრძნობ თავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბედნიერება მივიღოთ აი ამ უბრალო როგორც წევანთ, ხო? ზე გათენდა, გაგითენდა. ჩაისმთ გერგია. აი ამ კარგ ამას ხალხს უგურებ გარშემო. გერგია. ოჯახის წევრები გყავს, საყურავი გაქვს თავზე ძიმა არ ჩამოდის. გერგია. გასეირნების საშუალება გაქვს, ყავა დალია, შეიგრძენი მისი გემო, რა კარგია და გააკეთე კონცენტრირება კარგზე, კარგზე, კარგზე. ასეთი ტექნიკაც გვაქვს ჩვენ, რომ დღეს განმავალ დღეს ჩაიარა და უნდა დაასახელო 10 კარგი რამ, რაც შენს დღევანდელ დღეში იყო და თავიდან ადამიანი, უი, რა არაფერი კარგი დღეს არ იყო. როგორ არისო, გაიგვიძე, ჯანმრთელი ხარ, სიარული შეგიძლია, დღესაცმელმა არ მოგიჭირა, აბა მოაჭირა, ხო გაბჭებული დღე იქნებოდა. თუ არ მოგიჭირა, ისე არ არის ეს დღე გაბჭებული და კარგი დღეა. და აი ესეთი პატარ-პატარა სიამოვნებები, პატარ-პატარა ბედნიერებები და მე ამ პატარა ბედნიერებებისგან გავაკეთებთ უკვე შექმნით ჩვენს ცხოვრებაში დიდ ბედნიერებას, იმიტომ რომ თქვენ ალბათ ყველა უკვე იცით, ხო, რომ ჩვენ ჩვენი აზროვნებით ვქმნით ჩვენს ცხოვრებას. როდესაც ფიქრობ ცუდზე, ის ცუდი იწვევს შენს ცუდ ემოციებს, ამას მოყვება ცუდი შინაგანი მდგომარეობა და შესაბამისად აი ეს უარყოფითი მოვლენები ცხოვრებაში, რაც ხდება ხოლმე. თუკი გაინტერესებთ და გინდათ, გავაკეთოთ ახლა მედიტაცია, რომელსაც ქვია ბედნიერების გენერატორი, ბედნიერების გასაღები, ასე თქვია და შევიგრძნოთ აი ის სასიამოვნო ბედნიერება და ის ბედნიერების მზე ჩვენს შიგნით, ჩვენს შიგნით გავაკეთოთ სულ რაღაც 5 წუთის ამბავი. მაშინ შევჩავოთ.
თვალები დავხოჭოთ. ტელეფონები გავთიშოთ ცოტა ხუმრო შუამედიტაციის დროს არ დაიწყოს რეალი და ყველას არ გაუჩნდეს სურვილი რომ რაღაცა ჩაგაფერთოს. ყველას ერთად დანაც. ხმა გავთიშოთ ტელეფონს. თვალებს ხუჭავთ, მიგაც დავდავთ თუ გავთიშოთ. დედო იყოს ეგ ხოჭამზე ამარტო. თვალებს ხუჭავთ და გადაიტანეთ ყურადღება თქვენ სუნთქვაზე ჯერ. ღრმა ჩასუნთქვა, ანუ სუნთქვა. და თქვენი შინაგანი მზერა ეხლა გადაიტანეთ მზის ცნულზე. მზის ცნული ჯიბის ცოტა ზემოთ არის განლაგებული, 2-3 თითი ზემოთ. და ახლა დაინახეთ თითქოს აი ამ შენს მზის ცნულზე არის კლიტე. ძველი, ძალიან ძველი, შეიძლება შენი წინაპრების ნაკონიც კი ეს კლიტე, არამხოლოდ შენია, არამედ შენს მამა-პაპასაც ჰქონდა დახშული აი ეს ბედნიერების წყარო ამ კლიტეთი. და ეს კლიტე გზღუდავს და არ გაძლევს აი იმ ბედნიერების გამოვლენების საშუალებას, რაც შენში არის. დაინახე ჯაჭვები, რომელიც შენი ნეკნების, შენი მუცლის გარშემო არის შემორტყმული და თითქოს არ გაძლევს საშუალებას, რომ ღრმად ისუნთქო, კარგად, ბედნიერად ისუნთქო, რომ იმოძრაო ისე, როგორც შეგინდა, რომ ეჰეი, ბედნიერი ვარ, თქვა გინდა და აი ეს ყველაფერი, ეს დაჟანგებული ჯაჭვი, ეს დაჟანგებული კლიტე ხელს გიშლის, ჩხარუნავს, ზღუდავს. და ახლა გააკეთე ღრმა ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა და დაინახე, რომ მზის ხილი მოდის შენსკენ. მოემართება შენსკენ და ამ მზის ხილს შენთან მოაქვს გასაღები. ძალიან ლამაზი, ბრტყვიალა, ოქროსფერი გასაღები. როგორც ბურატინოში რომ არის ხომ გახსოვთ ხომ ამ ოქროს გასაღებს რომ დაეძებ და რატომ დაეძებ და იმიტომ რომ სწორედ ის არის აი ამ ბედნიერების გასაღები. და დიდი მადლიერებით აიღეს გასაღები თითქოს შენს წარმოსახვაში და ამ კლიტაში შეარჩე. კლიტეს მოერგო და გადაატრიალე. ჩხარმით ტრიალდება ერთხელ და უკვე რაღაცა თავისუფლების შეგრძნება შემოდის შენში. მეორედ გააჩხარონე და გააღე და მესამედ გადაატრიალე და დაინახე როგორ მოქცეულა ეს კლიტე. გაიხსნა, ძირს დავარდა ჟღარომით, ასევე ძირს დავარდა ის ჯაჭვები, რომელიც შენს გარშემო იყო მუცლის მკერდის გარშემო და ზღუდავდა და ძირს დაცვივნა ეს ყველაფერი, პატარ-პატარა ნაწილებად დაიშალა და გაქრა და შენ რაღაცა უსასრულო თავისუფლება, ძალიან სასიამოვნო ბედნიერება, ძალიან რაღაცა აღმაფრენა, ცოცხალი ვარ, სუნთქა. ამერთო რა კარგია ამას გრძნობ, შენ გრძენია შენ ყოველი უჯრედით, შენ ყველა კუთხე კუნჯულით, მთელი შენი არსებით. და ახლა მზის ცნობის ადგილზე შენს შიგნით დაინახე მზე ჩნდება შენი ბედნიერების, თავისუფლების, სიამოვნების, ცხოვრების ტკბობის, პატარა და დიდი სიხარულის შეგრძნების, დაფასების, მადლიერების მზე ჩნდება და ანათებს. ანათებს ჯერ მუცელს გინათებს, გიითბობს, ძალიან სასიამოვნოდ გელოვნება ეს სინათლე. შემდეგ მთელს სხეულში გადადის მენელა, გულმკერდს მოედო, თავს მოედო, ემოციები გაგინათა, აზრები გაგინათა, დაბლა სხეულში, ფეხებში ჩავიდა და ეხლა თითქოს
შენ ხარ ეს მზე, ეს ბედნიერების მზე, მანათობელი, გახიმებული, დიდი სიამოვნებით და სიხარულით სახეზე. და სულ უფრო იზრდება ეს ლათება. ახლა წარმოიდგინეთ, რომ განათდა ეს ჩვენი დარბაზი. შემდეგ მთლიანად ამ ნათებამ მოიცვა მთელი შენობა. შემდეგ გადავიდა მთელ უბანზე და მთელი ვაკე ამ სიხარულში არეკეთ. ეი რა კარგია. მერე მთელ თბილისზე გადავიდა. შემდეგ მთელ საქართველოზე და მთელი დედამიწა, მთელი სამყარო მოიცვა. აი ამ ბედნიერება. ბედნიერების სტალღებში ვართ ყველა რა კარგია. და ეხლა წარმოიდგინე, რომ შენგან გამოვიდა უამრავი მორიული, მოციცილი, პატარა, მანათობელი, ციცლები, პატარა წერტილები. აი ამ სიამოვნების და ბედნიერების წერტილები და შენს გარშემო შენს გარშემო იმიერებენ და ულამაზეს ცეკვას ცეკვავენ. ძალიან სასიამოვნოს და თითქოს მთელი შენი სხეული ახლობა აი ამ სიხარულისა და ბედნიერების ცეკვას დათკბები ამ მდგომარეობით. Okay, we said to us, you got to go down. Okay, we said to us, you got to go down.